გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ ლუკა გეიმერი და დღეს ჩვენ თამაშობთ Soccer Star 2018. ეს გამოშვებას. და მოდი დაიწყოთ. გად არმირი საქმე რაღაც გაძლიერდა კაცები ძალიან მაინც არ წაგებს ჩემი გუნდი რაღაც გული მიძნობს სამწუხაროდ ნეტარი მოხსნა სამწუხაროდ მაგარი მეკარი ყავს ძალიან მე გიყვარს ცოტა რა შეგვიძლია მაგრამ არ ვიცი რა დავაგები თუ საქმე სამწუხაროდ წავაგეთ აუ ბოდიში შემეშალა მოვიგეთ პირიქით და მოვითამაშე მოდი კიდე ვითამაშებ ერთხელს და ამით დასრულდება ჩვენი ვიდეო. მოდი შეიძლება გაწუხებით რაღაც ხმები, მაგრამ შედი ჩემი მეგობრები თან შედი არის ჩემთან ერთად და ვოდი ზიყვის გოლ ესე იგი 1-1 კარგად ჩავაგდეთ გუთი ძალიან სასიხარულო ამბავია ახა დავარტყამთ, მაგრამ სამწუხაროდ მეკარე მოხსნა. მაინც სალაცი. აბაი. აი, რა სამწუხაროდ ჩემო მომწერი. პასი მიცა, პასი მივაცი და გოლს გაიტანს. Yes, goal! 2-2, მაგრამ მაინც მინდა რომ მოუგო. არ ვიცი შეიძლება გადაგდეს. ახლა დავარტყამ, შეიძლება არ ვიცი შეიძლება დავარტყამ. მაგრამ პასი მიცემ ჩემო. დაგვარეს. სამწუხაროდ მეკარე ხსნის, კარგი მეკარე ყავთ. ასე გათავდა ჩვენი ვიდეო. გემშვიდობებით. კარგად